საქართველოში საწვავის ფასი ისტორიულ მაქსიმუმზეა. სხვადასხვა ქსელის ავტოგასამართ სადგურებზე ბენზინის ღირებულება 3-2 თეთრიდან 3-5 თეთრამდე მერყეობს. რას უკავშირებთ ამ გაზდასთან? არის ვერგეთ. შესაბამისად გაიზარდა მგზავრობის ღირებულებაც. თელავიდან აკურის მიმართულებით სოფლებში სამარშრუტო მიკროავტობუსებით გადაადგილება, ახლა ერთი ლარის ნაცვლად მარშრუტების მიხედვით ლარიდა 20 თეთრი და ლარიდა 50 თეთრია. მგზავრები გაძურებულ ტრანსპორტზე ჩივიან და ამბობენ, რომ პროდუქტზე გაზრდილ ფასებთან ერთად გაძურებული ტრანსპორტი მათ ისედაც რთულ სოციალურ მდგომარეობაზე უარყოფითად დაისახება. განსაკუთრებით უჭირთ პენსიონერებს, რომლებსაც პენსია მათივე თქმით წამლებშიც არ ყოფნით. ყველგან რო ძვირდება, ხარც გაძვირდებოდ რა. რა ბიუჯეტი გვაქვს, რაზე უნდა ისახოს? არაფერია ბრა. ამა მოშიმშილე ხალხს რა ბიუჯეტი აქვს? ჩვენ ხო რაღაცაა, ვინ გვეხმარება? ფერი გაძვირებულია, ყველაფერი და არაფერი რაღაც უნდა. თქვენი ბრალი არ არისო, ეს ზემოდან ხდებაო თქვენს და აბარა. მე პენსიონერი კაცი ვარ. რასაც ავიღებ პენსიას, ჩამაზეც რა მოყფნა. ფასი რო გაიზარდა, თავისთავად აისახება, მაგრამ იქ სამარშრუტო მიკროავტობუსების მძღოლები ტრანსპორტის გაძვირებას საწვავზე ფასების ზრდას უკავშირებენ. ამბობენ, რომ სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ, რადგან ფასები მათივე თქმით ყველაფერზე იმატებს. 20 კაპი კი დაემატა, 50 კაპი. კი, საწვავი. ლარი 20 ყიდა და ლარი 50 გახდა. ჭინანდალი ფეულებრივ და აკურამდე. აბა ღირდა ლარი და 50 რო ღირდა და რაღაცა მაშინ ლარი და 20 ღირდა და გაიზარდა 90 ლარიანი პაგრეშკა 150 გახდა და ამისი 350 გახდა. ჩვენ არ უმატებთ, მაგრამ ვეღარ ჩვენ გავჩერდებით, მე საწვავი მიდის რა გავაკეთებ ჩვენ? საწვავზე ფასების ზრდის მიუხედავად მომსახურეობის ტარიფი არ გაუძვირებიათ თელავის ტაქსის მძღოლებს, რადგან მათივე განცხადებით ისედაც კლიენტის სიმცირეს უჩივიან. ამიტომ თუ მომსახურეობის ფას გაზრდიან, საერთოდ ფუნქციის გარეშე დარჩებიან და ვეღარ იმუშავებენ. მე ვიღაც ჩაჯდება მანქანაში, არა მეცაც ჩაჯდება. ეს ხან არის, ხან არა, ვერ გაიგებ. დოლართან დაკავშირებით ალბათ. ამასაც ვერ ხდის ხალხი. სამი როცა იყო მაშინაც იყო, მაგრამ ეხლა აღარცი აღარა აქვს ხალხს და რა უნდა გააკეთო. საწოვის იმპორტიორები ბენზინის ფასის ზრდის მიზეზად მსოფლიოში ნავთობის გაძვირებას და ლარის კურსის დაცემას ასახელებენ.